Როგორია ჩვენი ახალი წელი? დაღლილი. დაღლილი. როგორც ყოველთვის. დაღლილი, დაღლილი, მაგრამ ახალი წელი ყველას გვიყვარს, იმიტომ რომ მე პირადად მიხარია, იმიტომ პირველში და უში დავიძინებ. Შენ გიყვარს ახალი წელი? რატო ატყუებ ხალხს? არ ვარფიქრე. ატყუებ ხალხს. ნინო ნადირაძე არის გრინჩი. იმიტომ რომ მე მიყვარს სამსახური და სახლში შვიდად ყოფნა. და არ მესმის. უფრო სამსახური. ხო, უფრო სამსახური კი. ახალი წელი. სახლში ხედავს ვინ მე? არ მხედავ ძილის წინ? ძილის წინ კი. ხო, მხედავთ ბავშვებო. ძილის წინ. ესენ ჯერჩინა. მოკლედ, ჩვენი ახალი წელი ყოველთვის არის ხოლმე ივასთან, გუგას მამასთან. ეს არის ძალიან დიდი ხნის ტრადიცია. მანამდე ვიკრიბებოდით ხოლმე ივას მამასთან, დიდ გუგა კუზანოვთან და ეს იყო ძალიან ესეთი ლამაზი ტრადიცია. მთელი დიდი ოჯახი, ივას ძმა თავისი ოჯახით, ივა თავისი შთამომავლობით, თავისი ძლებით და ასე შემდეგ. ვაიმე არ გადაბარდეს. ადუ მოდი აქ. ახლა გრძელდება ეს ტრადიცია ივასთან. მე ვაკეთებ გოზინახს, კუჭმაშს, სხვა რაღაცებს, რაც შეიძლება. ჩემი დედამთილი გვახვედრებს ძვირფას სუფრას და გუგას ძმა თავისი ოჯახით ჩვენ ყველა ერთად ვიკრიბებით. გუგას ძალიან უყვარს ახალი წელი. ნაძვის ხესაც გუგა აწყობს. მე ძირითადად მევალება რაღაცების მოტანა სახლში. გუგას ევალება ჩვენი დაძაბვა. ხო, მე მძღოლისის მაქვს, რომ ეწადი იქიდან ის მოიტანა, იქ ხაჭაპურია შეკვეთილი, იქ ის მე უფრო აი მძღოლისის. მე გძაბავ თქვენ. შენ ხარ? დაძვის ხე ჩემია, განათება ჩემია, გათხობა ჩემია. დანარჩენი ყველაფერი ჩემია და მე გძაბავ კიდე. აბა შენ ასაკეთებ. მე სულ არ დაწყე, ის დაძვის ხე მაგასაც არ გამისწრება. ხო, მაგას მომობ, რომ შენ გრინჩი ხარ და რა ხნა. აი, ჩვენი ნაძვის ხე, ჩვენი ყველაფერი, ჩვენი სიხარული. ამას ცოტა შეგვიცვალა ყველაფერი, ისე რომ ვთქვათ. სხვანაირად გვიხარიან, ნუ მაგალითად წელს პირველად 15 წლის განმავლობაში შევცვალეთ ნაძვის ხე. 15 თუ 17? არა, 15 წლის განმავლობაში პირველად შევცვალეთ ნაძვის ხე. ისიც აი ამის ხათრით, რომ ცოტა უფრო გავამხიარულეთ, ესე რომ ვთქვათ, ოჯახური გარემო. ჩემთვის შეიცვალა ყველაფერი. ძალიან თბილი დედა არასოდეს ყოფილა. ესა, მე შენ ხოლმე რომელს უფრო გეფერებოდით? არც ერთს. არც ერთს? შენ გეფერებოდი? ეხლა ეფერები თუ რა და არ ეფერები? მოდი დედა, მოდი დედა, მოდი, მოდი დამიჭე კიდე. აი მოდი, მოდი ჩამიჭე ქალს. აი თუ არ ვეფერე. ბაი შენ ჩაუჭე. მოდი, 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 მოდი. არ დაიჭეროთ ხალხო, დროთა განმავლობაში მე გავთბი. იმიტომ რომ მეც ცივი ბავშვობა მქონდა, არ მეფერებოდნენ. ეხა ხო გეფერებით? ეხა გვიანი. ვაი მე დედა დამძიმებ ხარ 2 წლის მერე ძალიან. საერთოდ არავინ აღარ მაინტერესებს, მარტო მაინტერესებს ჩემი შვილიშვილი. არც ქმარი, არც შვილები, ეს ყოფილა მთავარი სიხარული და სიცოცხლე ცხოვრებაში. ვიგზენით. ხო იგზენით? კი. წელს მეკვლე იქნება ადუ. ხო იქნება ადუ. წელს და შაშანას ადუ. შაშანას კარგი წელი იყო. კარგი წელი იყო ნამდვილად და აი ძალიან ცუდ პერიოდში, მაგალითად 90-იან წლებში მოგეხსენებათ, გაზი არა, დენი არა და ასე შემდეგ, რა 90-იანი წლები გავიარეთ. ნინო მაინც აკეთებდა ყველაფერს. რაც იყო, იყო, მაგას ვერ დავალავ. არ შვიდი 40-კაციან პურმარილებს. პურმარილებს შლიდა, სამ საჭმელს აკეთებდა თან ფანტასტიკურად, იცი საჭმელს გაკეთება მართლა, რაც არის, არის. მარტო კუჭმაჭი კი არ არის. ყველაფრის გაკეთება იცის ხაჭაპურის გარდა. ხაჭაპური არ ვიცი. ხო, ხაჭაპურის ოსტატი და გენიოსი არის ქალბატონ ზაირა, ჩემი სიდედრი. ძალიან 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 გემრიელ ხაჭაპურს აკეთ. ეგეთ ხაჭაპური მე არ მიჭამია საერთოდ. მაგრამ დანარჩენი ყველაფერი, ნამცხვარიც, რა ვიცი, ხორციც, მორციც, ყველაფერი, ეს იყო ნინო. აკეთებდა აბსოლუტურად ყველაფერს. ეხლა უბრალოდ ძალიან დაკავებულია და ვერ ახერხებს, მაგრამ კუჭმაჭს და იმას რას აკეთებ, გოზინახი თავისთავად ხადე, კიდე რაღაცას აკეთებ. პრასის ხალი. პრასის ხალი აუცილებლად უნდა იყოს უფრაზე და ეს არის ნინოს შემოქმედება ნამდვილად. ივი თქვი ახლა რამე შენ? ივიკო ვიყურ, ივიკო ყველას ჭკვიანია ჩვენ შორის, ყველას დარბაისელი და სხვათა შორის ივიკომ გადაწყვიტა სხვა კუზანოვებისგან განსხვავებით, რომლებიც ყველა უკლებლივ ქირურგია
გახდა ფსიქიატრი, იმიტომ რომ გამოაცხადა, რომ 21 საუკუნეში ყველაზე საჭირო პროფესია იქნება ფსიქიატრიო. ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ ვიყურეთ. დაწყება ჩვენ ვიყურე ამდენი წელი და და მიხვდა რა ცოტა რომ საჭიროა ფსიქიატრი, ჩვენ ოჯახს ერთი ფსიქიატრი ჩინა. შინაური. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ნახევრად ხუმრობა და ნახევრად სიმართლე იყო, რაც დღეს ვილაპარაკეთ. Minda mobulo, საქართველოს ყველა მოსახლეს, ვისაც უყვარს თავისი ქვეყანა. Იყვნენ ბედნიერები, ჯამთელები, გახარებულები. Სიკეთე, სიკეთე, სიკეთე და ულები ბედნიერება თქვენ. Გაგიმარჯოთ. Უზანოვებო, უმცირესობაში ვარ. Გაგვიმარჯოს ჩვენ და უსურვებთ ყველას ამ წელს უსურვებთ ჯამთელობა პირველ რიგში, ბედნიერება და მშვიდობა. Არ დაგჭირვებოდეთ კარდიოლოგი, ფსიქიატრი და პლასტიკური ქირურგს ასაკში არ აუშავს. Ჯამთელობა თქვენ. Გაგიმარჯოს.